აღმაშენებლის გამზირის ზემოთ მე-19 საუკუნიდან ამოღებული რუკების მიხედვით მთელი პარკების სისტემა უნდა აღდგეს. პროექტი სამ ეტაპს ითვალისწინებს. პირველი ეტაპი არის აღმაშენებლის გამზირი, მშრალი ხიდი, გუდიაშვილი და მიმდებარე ტერიტორიები. მთლიანად ხდება შენობების გამაგრება, საინჟინრო ნაგებობების მოწესრიგება, მიწის ქვეშ არსებული კომუნიკაციები მთლიანად იცვლება, მოეწყობა საპარკინგე ადგილები, მოეწყობა გამწვანებული ტერიტორიები და სივრცეები იქნება ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. აღმაშენებლის გამზირზე მოხდება 50-მდე მისამართის სრული რეაბილიტაცია ისტორიული იერსახის და კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნების წესების დაცვით.